აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. Studia Kotsis, Soko Studios და Diogene Otsiotsis bazaze. Uakhlesi kartuli teatris spektaklebis sataurebi. Spektaklis originalur sataurze uakhles kartul teatrshi pirvel qovlisa Irakli Samsonadzisa da Georgi Tavadzis ertoblivi piesa makhsandeba. Dramaturg Irakli Samsonadzis natsarmoebebi shesadzloa gamoirchela originaluri sataurebit. Prozashi Lea Saati, Qurtbalishi, magram mis dramaturgiashi sataurebis shinaarsobriv, semantikur organulobas mati sigrdze ganapirobebs. Aghdgoma gaukmebul sasaplavoze. Ik sadats ghvarat moedineba. Vanilis motkbo sevdianis surneli. Aprinda cilqavi gadaiqrantala. Sagamo bakhshi, rogorc ferat sizmarshi. Komanis gulcitela tetri mtredi da sva. Ეს Irakli Samsonadzis პიესების სათაურებია. Როცა მთელი თანამედროვე მწერლობა, დრამატურგია და ყველაფერი ჩვენს ირგვლივ მიმართულია მაქსიმალური სისადავისა და გამარტივებისაკენ, Irakli Samsonadze კი ტენდენციის საპირისპიროდ თავის პიესებს გრძელ და ჩახლართულ სათაურებს არქმევს. Მაგრამ მათი ასეთი მორთულობა და გარეგნული სირთულე მხოლოდ ფასადია. ინტერიერში დიდი სიღრმეა. Irakli Samsonadzestan sataurs konceptualuri datvirtva aqs da sataurat gamotanili frazebi, romlebit spektaklebshi gvhteba, mas personazhebi tsarmotkvamen kulminatsiur scenebshi, dramaturgis msopkhedvelobis kredos tsarmoadgens da tsarmotkmuli fraza პირდაპირ და ირიბად ამ კონცეფციის გასაღები ხდება. Თითოეული ფრაზა სათაური, გარკვეული ნიშნების ერთობლიობაა, რომელიც მყარ ფილოსოფიურ, სიმბოლურ შეგრძნებებს ემყარება და რაც მთავარია, მაყურებლისათვის მათი აღქმა იოლია. Მაგალითად, ბანანისა და კომშის პუდინგი კონიაკითა და რომით. პიესის გმირმა, კულინარ ექსპერიმენტატორმა ანრი კუკუამ შექმნა. Ორიგინალური რეცეპტით მომზადებული პუდინგი სპექტაკლში პიესის მსგავსად პირველ ყოფილ დანიშნულებას სცილდება და იგი მეტაფორად აღიქმება. ისმის კიდეც სპექტაკლში ფრაზა ამ პუდინგმა დააქცია ეს ქვეყანა? კონიაკითა და რომით შეზავებული ბანანისა და კომშის პუდინგი ისაა, რაზეც დგას მთელი სპექტაკლის სიუჟეტი და დრამატურგის მსოფხედველობა. Სათაური ამავდროულად პიესის ცალკეულ პერსონაჟთა ტიპსაც გამოხატავს და ამ ნაზავთა ისტორიის განვითარებას ვაკვირდებით სცენაზე. იგივე პრინციპი გრძელდება მის სხვა პიესებში. ასე რომ, სამსონაძის პიესების სათაურები, რომელთა სცენაზე ინტერპრეტირებისას თითქმის არ ცვლიან რეჟისორები, ემყარება ლოგიკურად ჩამოყალიბებულ გარკვეულ ხედვებს სამყაროსა და ჩვენს თანამედროვეობაზე. Იყო დრო, როცა ქართული თეატრი ევროპულის მსგავსად გარკვეულ კანონებსა და ჩარჩოებში ექცეოდა. თეატრის მოღვაწეებიც გულმოდგინედ იცავდნენ გარკვეულ წესებს. ნებაყოფლობითი შებოჭილობა, როგორც დადგენილი წესი, ვრცელდებოდა პიესის სათაურების სპექტაკლებში ზუსტი გადატანით. ეს ტენდენცია ძაფრად საბჭოთა პერიოდში 1921-1991 წლებში შეინიშნება. ამ პერიოდის ქართული თეატრის რეპერტუარს რომ გადავავლოთ თვალი, იშვიათად შეხვდებით შემთხვევას, როცა სპექტაკლის სათაური სხვა ან თუნდაც ნაწილობრივ შეცვლილი სახელწოდებით გვხვდება. გამონაკლისების დაშვების უფლებას საკუთარ თავს მხოლოდ რეფორმატორი რეჟისორები აძლევდნენ, მაგრამ მათ თანამედროვე რეჟისორებისაგან განსხვავებით მყარი და ჩამოყალიბებული მოტივაცია ჰქონდათ. ასე მაგალითად, დავით დოდუანთაძის დადგმული სპექტაკლი ნინოშვილის გურია, რომელშიც ეგნატე ნინოშვილის ერთდროულად რამოდენიმე მოთხრობისაგან შედგებოდა. ინსცენირების ავტორი შალვა დადიანი
Friedrich Schiller-ის პიესა, რომელიც ყაჩაღების სახელით არის ჩვენთვის ცნობილი, სანდრო ახმეტელმა ინ ტირანოსის სახელწოდებით 1923 წელს დადგა, რაც ქართულად ტირანების წინააღმდეგ ნიშნავს და სპექტაკლი მთლიანად გათვლილი იყო საბჭოთა ხელისუფლების ტოტალიტარული და დიქტატორული რეჟიმების წინააღმდეგ. სხვათა შორის ეს სათაური სანდრო ახმეტელის ფანტაზიის ნაყოფი არ გახლავთ. Თავიდან შილერს საკუთარი პიესის სათაურის ქვეშ ერთგვარ ქვესათაურად აქვს ეს ფრაზა თუ მოწოდება მიწერილი. Ამ შემთხვევაში გასაგებია რეჟისორის მოტივაცია თუ რატომ შეცვალა პირველ წყაროს სახელწოდება. უახლეს ქართულ თეატრში შემოქმედებით თავისუფლებასთან ერთად ჩვეულებრი მოვლენად იქცა პიესის გადაკეთება, პირველ წყაროს სიუჟეტში ჩარევა და ორიგინალიდან გვარიანი დაშორება, რაც სათაურს ურების ცვლაზეც აისახა. Უფრო მეტიც, ახალგაზრდა რეჟისორებში ეს ერთგვარ ტრენდად იქცა, ისევე როგორც პიესის სიუჟეტური ქსოვილის დაჭრა დაქუცმაცება. Ისე რომ გიკვირს კიდეც და როგორც მაყურებელი საკუთარ თავს უსვამ შეკითხვას: მაშ რაღაზე დგამდა ეს რეჟისორი ამა თუ იმ პიესას, თუ სიუჟეტის რადიკალურ შეცვლას, დრამატურგიული ქსოვილის დარღვევას და მისეული კუპიურებით სპექტაკლის გამდიდრებას აპირებდა. თანამედროვე თეატრში არსებობს სპექტაკლის სათაურებთან სხვადასხვა გვარი დამოკიდებულება, რომელთაც ხან აქვთ გარკვეული საფუძველი და ხან არა. ამ საკითხის განხილვისას მივიღებთ გარკვეულ ჯგუფებს: ა. როცა რეჟისორები უცვლიან პიესას სათაურს იდეური მოტივაციის გარეშე, ან ეს მოტივაცია მაყურებლისათვის ბუნდოვანია და არ იკითხება. ბ. კონცეპტუალური მოტივით. გ. პირველ წყაროს სათაურის გამარტივების მიზნით. დ. საქართველოს კანონის საავტორო და მომიჯნავე უფლებისაგან თავის დაღწევის მიზნით. ე. ეპატაჟისათვის, მაყურებლის ყურადღების მისაქცევად. ვ. კლასიკური სიუჟეტის ირონიზებისა და ახალი თანამედროვე სიუჟეტის შექმნის მოტივით. ამ პროცესებს რადიკალურად ეწინააღმდეგება ის შემთხვევები, როცა პირველ წყაროს სათაური რჩება, მაგრამ სპექტაკლს საერთო არაფერი აქვს მასთან, როგორც ორიგინალთან. თანმიმდევრობით განვიხილოთ თითოეული შემთხვევა. ეჭვი მაქვს რამოდენიმე ქართველი თეატრის რეჟისორის მიერ ცნობილი პიესის სათაურის შეცვლა განპირობებულია მხოლოდ იმით, რომ ეს პიესა მას სხვა თეატრში უკვე დადგმული აქვს. ამ გზით რეჟისორთა გარკვეული კატეგორია მაყურებლის თვალის ახვევას ცდილობს, განსაკუთრებით კი რეგიონების თეატრებში. პოლიკარპე კაკაბაძის პიესას „ცხოვრების ჯარა“ სხვადასხვა თეატრში სხვადასხვა სათაურით, „ლოპიანე“, „სიმართლე თუ გინდა ესა“ ხვდებით. პიესის სათაურის შეცვლის მოტივაცია ბუნდოვანია ლაშა ნოზაძის სპექტაკლში „გველის მჭამელი“, რუსთაველის თეატრი 2011 წელი. წარმოდგენა მთლიანად მიჰყვება გრიგოლ რობაქიძის „ლამარას“ სიუჟეტს. დადგმაში თავად გველის მჭამელი მინდია სულაც არ არის მთავარი მოქმედი გმირი. ის სიუჟეტის დამხმარე ატრიბუტადაა ქცეული. სწორედ ამიტომ ძნელია განსაზღვრო, რატომ ჰქვია სპექტაკლს „გველის მჭამელი“, როცა წარმოდგენის ეპიზოდთა თანმიმდევრობა არც ვაჟა-ფშაველას ამავე სახელწოდების პოემის სიუჟეტს მიჰყვება. კონცეპტუალური მოტივით გადაანაცვლა პერსონაჟთა თანმიმდევრობა გოგი მარგველაშვილმა სპექტაკლში „ჯულიეტა და რომეო“, შექსპირის „რომეო და ჯულიეტას“ მიხედვით. წარმოდგენის სათაურის შეცვლა განპირობებული იყო თანამედროვეობით, ქალის გააქტიურებით ჩვენ საზოგადოებაში. გოგი მარგველაშვილის სპექტაკლში „ჯულიეტა“ იასუხიტაშვილი იყო თავარი, აქტიური პერსონაჟი და სიუჟეტის მამოძრავებელი ძალა, ხოლო რომეო ერთ ფლეგმა, ინდიფერენტულ, უინიციატივო ჭაბუკად იქცა. ამ შემთხვევაში სპექტაკლის შეცვლილი სათაური თლიანად ამართლებდა დამდგმელის ჩანაფიქრს. გოგი მარგველაშვილის „ჯულიეტა და რომეო“ შექსპირის ერთ-ერთი გამორჩეული სცენიური ინტერპრეტაციაა პოსტსაბჭოთა უახლესი ქართული თეატრის ისტორიაში.
Am გამორჩეულობას არამხოლოდ პიესის უაღრესად თანამედროვე და დროსთან შესაბამისი ინტერპრეტირებას ძენდა არამედ დადგმის მხატვრული ხარისხი. Სახიობთა მკვეთრად ტიპაჟირებული ხასიათები. Ანსამბლურობა თავარ როლებში: მალხაზ აბულაძე, იასუხიტაშვილი, გუგა კახიანი, გიორგი ყიფშიძე, ტატო ჩახუნაშვილი, ნიკა წერედიანი, ნინო ჩხეიძე, ნინელი ჭანკვეტაძე, ნიკა ძიძიგური, ორიგინალური სცენოგრაფია: თეა თომაძე, მერი ბეროშვილი და ქორეოგრაფია: კოტე ფურცელაძე. Პირველ წყაროს სათაურის გამოტოვების მცდელობას წარმოადგენდა მარჯანიშვილის სპექტაკლი „ეუხენა ბალბაო“, რომელიც ალეჰანდრო კასონას პიესის „ხეები ზეზეურად კვდებიან“ მიხედვით დადგეს რეჟისორებმა ლევან წულაძემ და დიმიტრი ღვთისიაშვილმა. ამ ჯგუფში უნდა მოვიაზროთ კინომსახიობთა თეატრში განხორციელებული გურამ დოჩანაშვილის „ჩვენი ბუჭუტა, ჩვენი ტერეზა“, რომელიც ნუგზა ბაგრატიონ გრუზინსკიმ ჰარალეთი ჰარალეთის სახელწოდებით დადგა. კლასიკური სიუჟეტის დემონტაჟმა განაპირობა ბუღაძის პიესის „ნუგზარი და მეფისტოფელი“ სათაური. პიესა გოეთეს ფაუსტის რეცეფციას წარმოადგენს. ფაქტობრივად ბუღაძის პიესაში მხოლოდ გოეთეს ნაწარმოების ფაბულაა დარჩენილი. პერსონაჟები გამოგონილნი არიან. სიუჟეტი კი თანამედროვე საქართველოშია გადმოტანილი, რომელიც რადიკალურად უპირისპირდება პირველ წყაროს. მხოლოდ მეფისტოფელეა გოეთეს, რომელიც ლოგიკურად ჩაეწერა თბილისელი, სუიციდური ვნებებით შეპყრობილი, 90-იანებ გამოვლილი ნუგზარის ატმოსფეროში. ბუღაძის ირონიულობა პიესაში მეფისტოფელის ტექსტებში იკვეთება და ის უფრო სოციუმისკენაა მიმართული, ვიდრე გოეთეს ფაუსტის სათაურისაკენ. განსხვავებით ტურაშვილის პიესისაგან ჯამლეტი. ჯამლეტი თბილისის ერთ-ერთი გარეუბნის, გლდანის პრინცია, რომელიც იგივე პრობლემებს ეჯახება, რასაც შექსპირის დანიელი უფლისწული. ჰამლეტის ქართული სათაური ცირეოდენ ეპატაშსაც შეიცავს და ის შესაბამისად მაყურებელს ინტერესითა და ცნობის მოყვარეობით აღავსებდა. სათაურისადმი ეს ისეთივე მარკეტინგული მიდგომაა, როგორც შამუგიას ვირთხის ტყაოსანი და დეისაძის საიდუმლო სირობა. მისი პიესის სახელწოდებაც ამ მოტივით აიხსნება. ის ერთდროულად პასუხობს შინაარს და გათვლილია ეპატაშის მოყვარულ მაყურებელზე. ქართულ თეატრში სპექტაკლების სათაურებთან მიმართებაში ხშირია შემთხვევა, როცა რეჟისორები პიესას უცვლიან სახელწოდებას და სიუჟეტს უცვლელ სტოვებენ საავტორო ლიცენზიის მოპოვებისაგან თავის არიდების მიზნით, და როცა დამდგმელები პირველ წყაროს სათაურს უცვლელ სტოვებენ და სპექტაკლის სიუჟეტი კი მთლიანად მოშორებულია ორიგინალს. მათ შორის ზღვარი მთლიანად მოშლილია. ამის ნათელი მაგალითია რეზო გაბრიაძის მიერ გადმოქართულებული „ჩვენი პატარა ქალაქი“, თორთონ უაილდერის ნაწარმოების „პატარა ქალაქის“ მიხედვით, რეჟისორი მიხეილ თუმანიშვილი. იგივე ითქმის თავისუფალ თეატრში ავთო ვარსემაშვილის მიერ განხორციელებულ სპექტაკლზე „კომედიანტები“, ჯონ ოზბორნის „კომედიანტის“ მიხედვით, და მისსავე სპექტაკლზე „მექანიკური ფორთოხალი“ ენტონი ბერჯესის რომანის მიხედვით. აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის „რადიო კინოს“ ფარგლებში. სტუდია კოცის, სოკო სტუდიოს და დიოგენე 2020-ის ბაზაზე.